კურიერი აგრძელებს პირდაპირ შემოშობას. Ნაციონალური მოძრაობა სკანდალურ ვიდეო მასალას ავრცელებს. Კადრებში ჩანს თითქოს ახალგაზრდა ქალი ეკა ყურშიტაშვილი პატრულის თანამშრომელს სამსახურიდან გაგდებით ემუქრება. Შემდეგ კი საპატრულო პოლიციის უფროს დავით სინარიძეს ტელეფონით უკავშირდება. Ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ეს ვიდეო მათ თავად მოიპოვეს და ამტკიცებენ, რომ სამსახურიდან უკვე გაათავისუფლეს საპატრულო პოლიციის თანამშრომელი, რომელმაც ვიდეოზე აღბეჭდილი ქალის ავტომობილის ნომერი გასაჩერებლად სხვა ეკიპაჟს გადასცა. ზურაბ ჯაფარიძე საქმის სასწრაფო გამოძიებას და პატრულის გათავისუფლებული თანამშრომლის სამსახურში აღდგენას მოითხოვს. Ამ ვიდეოს გმირს ეკა ყურშიტაშვილს ჩვენი ჟურნალისტი ეკა გაგუა შეხვდა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ეკა, რითი ხსნის შენი რესპონდენტი თავისას აქციელს ასეთ ურთიერთობას პატრულთან და საერთოდ როგორი ხსენებს ამ შემთხვევას, რა სწובה? ეკა ყურშიტაშვილი აცხადებს, რომ ასე მისი ასეთი ქცევა გამოიწვია იმან, რომ გარკვეული პერიოდის განმავლობაში საპატრულო პოლიციის ერთ-ერთი თანამშრომელი, რომელზეც საუბარი არის ამ ვიდეოში, მას დაზდევდა. ნაციონალურ მოძრაობაში დღეს გააკეთეს განცხადება, რომ საპატრულო პოლიციის ეს თანამშრომელი სამსახურიდან გაათავისუფლეს. სხვათაშორის ამას ადასტურებს კიდეც ამ ვიდეო მასალის ერთ-ერთი მთავარი გმირი, ეკა ყურშიტაშვილთან ინტერვიუ ჩაწერა ჩვენს უცოტა ხნის წინ შევძელით და რაც შეეხება საპატრულო პოლიციის მაღალ ჩინოსნებს, ეკა ყურშიტაშვილი დღეს აცხადებს, რომ მათ საერთოდ არ იცნობს და ის საპატრულო პოლიციელებს ატყუებდა. გადმოგცაო იმანო, არ დაგაჯარიმოთ და ჩვენ გაჯარიმებთ და მეთქი სად ის და სად ის მეთქი მოგხსენებად რა სიტყვის თუ მაგ სიტყვას არასდროს აღარ გავიმეორებ. აი მართლა მომეშალა ნერვები და მართლა მომაწვა ეს ყველაფერი, რომ მარაზმია რა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ თვითონ გაიძულებს ეს პატრული რომ აგინო, ხო? და ამასობაში შენ გამოდიხარ, ცუდა ვიღაცები სალანძღავი, ეხლა გამოვედი მე. ვამბობდი რომ დავით სინარიძეს გურეკავდი, მაგრამ როგორი რაღაც არის, ეხლა საქართველოში არის ეს სიტუაცია, რომ ყველა ადამიანი, ვისაც არ აქვს სამსახური, ყველა მუშაობს პატრულში. იძულებულია რომ ყველა მიმუშაოს პატრული, ის არის თუ არა შინაგანად პატრული და ამისთვის არის თუ არა მძარი. ამიტომ ხშირად გოინდებიან ხოლმე პატრულები, რომ ეთქვი რომ სინარიძეს ვურეკავდა, ვიღაცა სხვას ვურეკავს, თვითონ ეს მაკაც. ამიტომ გონიათ რომ მართლა სინარიძეს ვურეკავ ხდები და ესეთ შემთხვევა ძალიან ბევრჯერ მქონდა. თუ კი თქვენ უბრალოდ მოიგონეთ სინარიძესთან საუბარი საოპერატოროში, საიდან იცოდეთ მასში? თქვენ შეესახეთ. მე მგონი გულმა უგრძნოთ. მხოლოდ გულმა უგრძნოთ. ხანუ არ ვიცი, საიდანაც გაიგო. არ ვიცი ვინ გადმოსცა, ვინ არ გადმოსცა. თერაპევტს ვერ გეტყვით მაგასთან დაკავშირებით. ფაქტია, რომ განმომიშვეს, მაგრამ ვინ და გადმოსცა, არ ვიცი, უბრალოდ პატრულს იმდენი ვაგინე და იმდენი ის, რომ თქვა, რომ შარი ამ გოგოსთან ლაპარაკი და ადგა და გამიშვა. ერთ და როგორც უკვე აღნიშნეთ, ეს ვიდეო მასალა დღეს ნაციონალურმა მოძრაობამ გააგრძელა საპარლამენტო უმცირესობაში, აცხადებენ, რომ ეს არის საპატრულო პოლიციის როგორც სახელმწიფო ინსტიტუტის ნგრევის თვალნათელი მაგალითი. გამარჯობა. მოქალაქე თავისი პირადი კონტაქტების საშუალებით, კერძოდ ის უკავშირდება თბილისის საპატრულო პოლიციის უფროსსა და მის მოადგილეს, როგორ აგვარებს საკუთარ პრობლემას კანონთან მიმართებაში. ძალიან ათლა ჩანს ამ კადრებიდან, რომ ისაზე ჩვენ საუბრობდით, სახეზე არის სახელმწიფო ინსტიტუტების ნგრევა, კერძოდ ამ შემთხვევაში საუბარი არის პოლიციაზე. ეს ვიდეო არის დადასტურება და შედეგი იმ დამოკიდებულებისა, რაც აქვს დღევანდელ ხელისუფლებას პატრულისადმი. ეს არის შედეგი იმის, რომ წელიწადზე მეტი ხნის განმავლობაში შინაგან საქმეთა მინისტრი იყო ჭიკაიძე, რომელსაც აბსოლუტურად არანაირი ავტორიტეტი არ ჰქონდა საზოგადოებაში. ამ ვიდეოდან ჩანს, რომ საზოგადოების ერთი ნაწილი შეეჩვია სამწუხაროდ უკვე, რომ შეუძლია აგდებულად ესაუბროს პატრულს და ჩანს ისიც, რომ პატრული ვერ გრძნობს თავს დაცულად.
მომხდარს გამოეხმაურნენ საპარლამენტო უმრავლესობის წევრებიც, მართულ გუნდში აცხადებენ, რომ დეტალები უნდა გაერკვეს, თუმცა იმ შემთხვევაში, თუ დადასტურდა, რომ მომხდარში არიან ჩართულები, პოლიციის მაღალჩინოსნები, მათი პასუხისმგებლობის საკითხიც უნდა დადგეს. Ვიცინარიძე არის ძალზე მაღალი თანამდებობის პირი და მას ის ვალდებულია და განმარტება გააკეთოს ამასთან დაკავშირებით, რეალურად ის ურეკავს ამ ხალბატონ სიმწუთეს თუ ასე შემდეგ, იმიტომ რომ ვიდეოები, რომელიც დაიდო, ეს არ არის ერთი შემთხვევა, ორი ფაქტი არის გამომშღავნებული და ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტი, რასაც აუცილებელია განმარტებების გაკეთება და გაქარწყლება, იყო თუ არა, თუ არ გაქარწყდა, მე ვფიქრობ, რომ სათანადო პასუხისმგებლობას უნდა დადგეს. კანონდარღვევა არის კანონდარღვევა. ცირემ სუბუქი შედარებით მძიმე და ასე შემდეგ არის კანონდარღვევა და ექვემდებარება პასუხისმგებლობას. გნებავთ ადმინისტრაციული წესით, გნებავთ სისხლსამართლებრივი წესით. მე არ ვიცი რა არის ამ პატრულის გათავისუფლების მიზეზი. თუ ეს კონკრეტული ფაქტი არის, მაშინ ეს არის ძალიან ცუდი. თუმცა მოსაკითხია ხა რა დევს მის საქმეში, მის პირად საქმეში. და რაც შეეხება თავად დავით ინარიძეს, ან ზოგადად შინაგასაქმეთა სამინისტროს უწყებას, განმარტებები ამ თემაზე ჯერჯერობით არ გაუკეთებია. დიდი მადლობა, ეს ეკა გაგვა იყო.